მუშაობას. Კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის პოსტი უკვე რამდენიმე დღეა ვაკანტურია. ნიკა ვაჩეიშვილის გათავისუფლების გადაწყვეტილება კულტურის სამინისტრომ მიიღო. განმარტება ამ თემაზე დღეს როგორც ნიკა ვაჩეიშვილმა, ასევე გურამ ოდიშარიამ გააკეთეს, რა კავშირშია ბაგრატის ტაძრის რეაბილიტაციასთან. ვაჩეიშვილის თანამდებობრივი პასუხის მგებლობა ლევან ფუჩხუა მუშაობდა თემაზე. სავარძელი ყოველთვის ტვირთი იყო ჩემთვის. კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული სააგენტოს ახლა უკვე ყოფილი ხელმძღვანელი სამსახურიდან მისი გათავისუფლების მიზეზებზე პირველად საუბრობს. ნიკა ვაჩეიშვილი ყურადღებას იმ განსხვავებულ ხედვებს ამახვილებს, რომელიც მასსა და კულტურის სამინისტროს შორის წარმოიშვა. ერთ-ერთი მიზეზი ბაგრატის ტაძრის რესტავრაცია და იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის სიიდან ტაძრის ამოღების საშიშროებაა. ვფიქრობ, რომ ბაგრატ ტაძარი არ უნდა დარჩენილიყო ნანგრევად. ამათ შეხედულება სხვა არის, მაგალითად ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს ტოტალური ნგრევის საშროება, რაც საქართველოს ძეგლებს ჰქონდა დიდი ხნის მიუხედავობით და რაც დღეს მოხსნილია, არის ძალიან კარგი. მათ შეფასებით ეს არის სიჩქარე, მე ამას ვერ დავეთანხმები. აქედან გამომდინარე, სამინისტრო თვითონ იღებს გადაწყვეტილებას ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელის შესახებ. სამინისტროს და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს შორის არსებულ განსხვავებულ ხედვებზე საუბრობს გურამ ოდიშარიაც. კულტურის და ძეგლთა დაცვის მინისტრი ვაჩეიშვილის საქმიანობას ნაწილობრივ დადებითად აფასებს, თუმცა მიიჩნევს, რომ ამ ეტაპზე უმჯობესია ურთიერთობა დასრულდეს. ბატონი ნიკა ნაწილობრივ იზიარებს ამ შენიშვნებს, ან ზოგიერთ საერთოდ არ იზიარებს. ჩვენ დიდხანს ვისაუბრეთ, მანამდე ჰქონდა შეხვედრები და დავასკვნით ესეთი რამ, რომ სამომავლოდ ხედვა მიმართულებით, კონცეპტუალური ჩვენი ხედვა განსხვავდება ერთმანეთისაგან და აჯობებს, რომ დავშორდეთ ერთმანეთს ამ ეტაპზე. ჩვენ ვართ მომსწრენი უდიდესი სასწაულისა. ეს განცხადება საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ბაგრატის განახლებული ტაძრის კურთხევისას გააკეთა. ტაძრის აღდგენის თემაზე მაშინ საზოგადოების აზრი ორად გაიყო. ნაწილი აცხადებდა, რომ ტაძარი ძველი სახით უნდა შენარჩუნებულიყო, ნაწილი კი მიიჩნევდა, რომ ტაძარს რეაბილიტაცია კულტურულ ღირებულებას არ დაუკარგავდა. დიდი მეფე ბაგრატის მიერ აშენებული ეს ხელთქმული სასწაული არის საქართველოს ერთიანობის იდეის ყველაზე სიმბოლური განსახიერება. სააგენტოს ხელმძღვანელობამდე ნიკა ვაჩეიშვილმა კულტურის მინისტრის თანამდებობაზე გოკა გაბაშვილი შეცვალა. ვაჩეიშვილი ნიკა რურუამ ჩაანაცვლა. მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის თანამდებობა ამჟამად ვაკანტურია. კულტურის სამინისტროში ირწმუნებია, რომ ამ თანამდებობაზე კანდიდატურები უკვე გამოიკვეთა და სამინისტრო ახალ ხელმძღვანელს უახლოვეს ხანებში დაასახელებს.